მე მიმაჩნია ამ კონფლიქტთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა არის აბსოლუტურად ბუნებრივი ნორმალური პროცესი და მიმაჩნია რომ ეს არის წინაპირობა იმისი რომ მომავალში კიდე უფრო მეტად ვიფიქრო საზოგადოება იმ რეგულაციების დახვეწის თაობაზე რაც იყო მიღებული იმიტომ რომ ჩვენ კონფლიქტის ავტორებს არც ერთ ეტაპზე არ გვითხოვს რომ ეს არის ესეთი კარგი კონფლიქტი რომელიც გაუძლებს საუკუნეებს და ექცევა რაღაცა მარადიულობის ნაწილად ასეთი პრეტენზია არ ქონია არც ერთხელ ეს არ არის შექსპირის სონეტები ეს არის კანონი აქედან გამომდინარე ჩვენ ამას მიუდექით როგორც კონკრეტული დროის გამოძახეს ახლა მე და ბატონ ახტან ხვალაძეს განსხვავებული მოსაზრება გვაქვს ამასთან დაკავშირებით მამ ძანა რომ კანონი არ იწერება მარტო გარკვეული დროის გათვალისწინებით მე მეჩნია რომ მართალია მაგრამ გარკვეული დროის გათვალისწინებით თუ არ დაიწერება კანონი ის გადაიქცევა ანაქრონიზმად ის უნდა კონკრეტული დროის და სივრცის შედეგიც იყოს ეს ვერ იქნება მოწყვეტილი რაღაც დიალექტიკური კანონების წესებისგან და რაღაცა განყენებული ვერ იქნება. შენ შეიძლება დაწერო ბედნიერი ქვეყნის ბედნიერი კონსტიტუცია, მოიტანო ქვეყანაში და იმ ქვეყანამ ეს ვერ მიიღოს, იმიტომ რომ ის სხვა წესებით ცხოვრობს და არის აბსოლუტურად სხვა რეალობაში. მაგიტომ არა ამერიკული ან გერმანული კანონის მოტანა საქართველოში და ავტომატურად მისი მიღება არ იძლევა ეფექტს და ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ იმ რეალობასთან და იმ ტრადიციებთან და იმ მოცემულობასთან მორგებას, რომელშიც ვართ. თუ არ გაითვალისწინებ არსებულ მოცემულობას და მოიტან მზა თუნდაც კანონს, ის კანონი არ იმუშავებს და შენ მიხვდები, რომ არასწორი გადაწყვეტილება მიიღია. არასამთავროებს ქონათ თავისი ხედვები, თავისი გემოვნება და თავისი მოტივაციები, ყოფილიყო სხვანაირი რეგულაციები, მათ ეს პოზიციები გააჟღერეს, მაგრამ გაითვალისწინეთ ის, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვართ გარკვეულ მოცემულობაში, რომელიც არ გათვალისწინებაც არასწორია, ჩვენ ვიყავით ცაიტნოტში, რომელიც განგვისაზღვრეს იმ გადაწყვეტილებებით, რაც რამაც ვადები დაადგინა ამ კანონის მიღების. ეს ვადები იყო ძალიან მკვეთრად განსაზღვრული და პოლიტიკური პასუხისმგებლობა ვიღაცას თავისთავზე უნდა აეღო და გამოსულიყო არა მარტო ასე თქვათ ერთგვარი ესეთი პოზიციით, რომ თამამწონე პოზიციით, რომ მე იდეალისტი ვარ და მე ასეთ რაღაცაზე თანხმობას არ განვაცხადებ, არამედ უნდა მარტივად გვეთქვა, რომ კამათი რაღაც ეტაპზე უნდა დასრულდეს და გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული. თუ კამათი იქნებოდა გაუთავებელი და ვიკამათებდეთ რაღაცა საოცნებო კანონზე, ვერ მივიღებდით ვერანაირ კანონს. და კანონი უნდა ყოფილიყო ისე მიღებული, რომ გაგვეთვალისწინებინა იმ ინსტიტუციის ინტერესიც, რომელიცგან ვაქცეთ საფრთხობელა და არა ჩვენ სხვადასხვა შორის და არა ჩვენმა პოლიტიკურმა გონდმა და ჩვენ ნაკლებათა გვაქვს შინაგან საქმე და სამინისტროს დემონიზირებაში მონაწილეობა მიღებული, იმიტომ რომ ერთია რომ შენ იძახი რომ ეს არის დემონი და მეორე არის ის რომ ის მართლა დემონია, ხო? ჩვენ დღეს ერთი მხრივ გვაინტერესებს ის რომ ინსტიტუციონალურად იყოს ბალანსი დაცული, არა მარტო უფლებრივად არამედ ინსტიტუციონალურად, ესე იგი, აქ იყოს ბალანსი სხვადასხვა ინსტიტუციებს შორის და კონტროლი სწორედ მათ შორის შედგეს. მეორე მხრივ გვაინტერესებს, რომ ორი უფლება, უსაფრთხოების უფლება, საზოგადოება იცხოვროს უსაფრთხო გარემოში და ის, რომ საზოგადოება მიცხოვროს ისეთ გარემოში, სადაც მას პირადი ცხოვრება ხელშეუხებელი ექნება, ეს ორივე იყოს ერთნაირად დაცული, იმიტომ რომ ცუდია, როცა მე მისმენენ, მაგრამ ცუდია, რომ მე ქუჩაში გამოვალ თავში ვიღაცა ქვას ჩამარტყავს. ორივე ცუდია და არც ერთი არ მინდა და თანაბრად არ მინდა. აი, რო დამიყენონ ასე საკითხი რა, უფრო ნაკლებად გინდა, აი ამაზე პასუხი ჩემს არ არსებობს. აი, კანც ქონდა ასეთი თეორია, რომ ორი ერთნაირი თანაბარი სურვილი როცა არის რაღაცის მიმართ, ვერც ერთ ორი ერთნაირი მონეტა რო დავის ერთ და იგივე მანძილიდან შეიძლება ვერც ერთი ვერ აიღო იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ თანაბარი სურვილი გაქვს ორივეს აღების. და ამ ორ უფლებრივ მდგომარეობას შორის ერთ-ერთის არჩევა არაბუნებრივია რა, ეს ახლა შეიძლება რაღაც მექანიკურად თქვა, რომ მაგრამ რო კარგად გაიაზრო, არაბუნებრივია თქვა, რომ მე უსაფრთხო გარემო მინდა, მაგრამ მომისმინონ. ან თქვა, რომ იცი რა, ოღონდ ნუ მომისმინე და ცემო ქუჩაში რო გავალ რამდენჯერაც უნდა. არ იქნება არც ერთი და არც მეორე გულწრფელი პასუხი. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ჩვენ იმ საიტნოთში რაშიც მოხვდეთ, მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რაც გადაწყვეტილებაც მივიღეთ. არასამთავროებს შეუძლიათ საჩივრებით შეიტანონ ამასთან დაკავშირებით, ეს მათი არა მარტო ლეგიტიმური უფლება, ალბათ ვალდებულებაც არის, რომ მათ ეცადონ, რომ გაზარდონ დემოკრატიულობის და ადამიანის უფლებების ხარისხი, მსგავს კანონებში და ეს სწორი მიდგომა და მეტიც ეს პროცესი ხალ შეუწყობს ამ კანონ პროექტის და ამ ზოგადად ამ იდეის მომავალ ევოლუციას სწორედ უფლებრივი თვალსაზრისით და აი უფლებრივი გომარობის განვითარების თვალსაზრისით და ბალანსის განვითარების თვალსაზრისით, იმიტომ რომ
მე მიმაჩნია რომ ერთ თვეში რაღაც იდეალური კანონი ვერ დაიდებოდა, გადაწყვეტილება კი მისაღები იყო და ეს გადაწყვეტილება ვიღაცას უნდა მიეღო. მე ჩავთვალე რომ იმ ჩემმა მეგობრებმა რომელმაც მოაწერეს ხელი ამ კამპროექტზე, გამოჩინეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა. ამიტომ მე მათ შეუერთდი და გავიზიარეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ეს კრიტიკაც რაც მათ თავზე დაატყდათ, მაგრამ მე ჩავთვალე რომ ამ შემთხვევაში მე მათთან ერთად უნდა ყოფილიყავი და არა იმ ჩემ მეგობრებთან ერთად, რომლებსაც მიაჩნიათ რომ თუ შენ იდეალისტურად რაღაცას აკრიტიკებ, უფრო კარგია, ვიდრე თუ შენ ცდილობ რაღაცა პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღო კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და კონკრეტული შედეგი დადო. მე მგონია რომ ამ შემთხვევაში ჩვენი გადაწყვეტილება იყოს სწორი, თუმცა არც არასამთავრობოებს უწუნებს აქციას, არც ჩვენ ოპონენტებს უწუნებს აქციას, ეს მათი გადასაწყვეტი იყო. გასაჩივრებაც შეუძლიათ, ოპონირებაც შეუძლიათ და საჭირო და სწორი ეს ოპონირება და მე მიმაჩნია რომ ის მომენტები იყო ყველაზე სუსტი ჩვენი ოპონენტების ცევაში, როდესაც ისინი წვითავდნენ ოპონირებას და ამბობდნენ ეს კანონი ესეთი ცუდია, რომ ამაზე ოპონირებას აზრი აღარ აქვს. ჩვენ და შევთანხმდეთ იმაზე, რომ თუ რაღაცა არ მოგწონს, იმის სრულყოფაზე შეიძლება ფიქრი და ასე აღება, რომ არის საბჭოთა წყობა, რომელსაც ვერ შევცვლით და არის დემოკრატიული წყობა და უნდა ჩავჭრა და ის წარსულში დატონ. აი ასეთი დალტონიზმი პოლიტიკაში ჩემთვის არასწორია, როდესაც შავს და თეთრს ხედავ მარტო და მიგაჩნია რომ აქ არაფერის დახვეწა არ შეიძლება, ამით უბრალოდ შენ შენ ოპონენტს აყენებ ისეთ მდგომარეობაში, რომ აი ხას უშვაო, აი შენი ყველა ქმედება, შენი ყველა ინიციატივა ჩემთვის მიუღებელია და ამიტომ მე შენთან არ ვითანამშრომლებ ამ თემაზე და მე მიმაჩნია რომ როცა კი ჩვენ პოლიტიკურად საქართველოს ისტორიაში მაგ არჩევანი მასობრივად საზოგადოების დონეზე გავიკეთებია, ყოველთვის საზოგადოება დაზარალებულა და კანონმდებლობის შექმნაშიც ისევე უნდა იყოს დაცული ევოლუციის წესები და ეს უნდა ექვემდებარებოდეს რაღაცა ევოლუციურ პროცესს, როგორც ქვეყნის ინსტიტუციონალურ განვითარებაში. ესე იგი, შენ არ უნდა ებრძოლო არც საკანონმდებლო ბაზას, და ეს ბევრი აქტი არის საბჭოთა კავშირის დროინდელი, რომელსაც აი საბინაო სამართალში ან ნებისმიერ სხვა მსგავს სფეროში ჩვენ ვიყენებთ, იმიტომ რომ გამორიცხულია შენ სამართლებრივი სისტემაში თქვა, რომ აი ეს რაც არის მე არაფერი არ მინდა და სულ ახალი მინდა. ამით შენ ევოლუციურობას არ გვევს სამართლებრივი განვითარების. იგივე არის ინსტიტუციონალურ განვითარებაშიც რა. აი მე ახსენე კიდეც დებატების დროს საფრანგეთის რევოლუცია, სადაც მეფესთან ბრძოლა მიიყვანა ის, რომ ადამიანი მოკლეს რა. და ეს იყო აბსოლუტური აბსურდი. იგივე ბოლშევიკებმა მეფესთან ბრძოლის გამო, ინსტიტუციონალურ მონარქიასთან ბრძოლის გამო ოჯახი ამოუხოცეს მეფეს და აი ამ დონეზე არ უნდა მიხვიდე. ჩვენ კამათობთ, მაგრამ ამ კამათს აქვს თავისი ლოგიკური ჩარჩოები და თავისი მიზანი. თუ ეს ყველაფერი დავიწყებული იქნება, ეს კამათი დადებით შედეგს არ მოსწონს. კანონი ვერ მოგცემს უკანონობისგან დაცვის გარანტიას. აი ეს ფრაზა ვისთანაც გაჟღერდა, აი ყოველს ხრიდან იურისტებმა უნდა თქვა, ჟურნალისტებმა შეიძლება ეს კითხვა დასვას, მაგრამ იურისტებმა ასე არ უნდა ისაუბრონ, აი თქვენ რატო არ დადეთ ესეთი კანონი, რომელიც უკანონობის ჩადენის გამორიცხვის გარანტიას მოგცემდათ? ხო, ხო, ეს არის. ხო, არა, ზუსტად მაგიაშია საუბარი. აი საუბარი არის ხარიზოზე, ხო? და ამ ხარიზზე იყო კამათი რაზე. შინაგან საქმეთა სამინისტრო არის ცუდი. შენ ახლა სამჯო, ამ და ეს აპარატურა წავართვათ, იმიტომ რომ იმას უნდა რომ მე მომისმინოს. მივცეთ სხვას. იმ სხვასთან ეს აპარატურა რუსაფრთხო იყოს და არავინ სხვა არ მივიდეს და არ ჩაერთოს. ეს უნდა უზრუნველყოს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ინსპექტორი ამას ვერ უზრუნველყოფს. ინსპექტორი შეიძლება დანაშაული ფაქტი აღმოაჩინოს და თქვას, რომ დანაშაულის ჩადენა ხდება, მაგრამ დანაშაულს დაჯდით შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაწილეობის გარეშე. ის სტრუქტურა, რომელმაც რეალურად უნდა ებრძოლოს ქვეყანაში დანაშაულს და იბრძოლოს კანონის დაცვაზე, არის მაინც შესაძლოა. ჩვენ ამბობთ რომ შესაძლოა თვითონ აშავებს და ამიტომ წამართვათ ეს ფუნქცია. ახლა რეალურად ამით რა ხდება? შესაძლოა შეიძლება მაინც გამონახოს ტექნიკური საშუალებები თუ ცუდია და მაინც მოგისმინოს. ეს აპარატურა იქნება დაუცველი, შესაძლოა იტყვის რომ ეცით რა, მე თუ თქვენ ვიღაცა გისმენთ, მე რაშვაში ვარ, თუ თქვენ მე საერთოდ წამართვით ეს აპარატურა, მე რაბასუნსგებელი ვარ იმ აპარატურას. ხო, მაგრამ ახლა პასუხისმგებლობაც მის ხელშია. ეხლა თუ აპარატურა მის ხელშია, პასუხისმგებლობაც მის ხელშია. რო უკანონოდ არ უნდა მოგისმინონ. ეს ჩვენ ვერ გავიგებთ, ანუ მის ხელში სანამ არის, ჩვენ ვერ გავიგებთ სანამ ფაქტიზნეში არ მოგვიგებთ, რომ მისმენენ. მოგახსენებთ, მოსმენის ხილება, როგორც დანაშაულის ჩადენის, როგორც წესი შესაძლებელი ხდება არა პროცესში, არამედ როდესაც ასეთი მოსმენის შედეგი ან ქვეყნდება, ან შენახული სადმე იდება, ხო? ჩასანამდე ჩვენ არ შევცვალეთ ხელისუფლება, თქვენ ერთი მტკიცებულება მაინც ქონდათ იმისი, რომ ასეთი ყველა მიცოდა რომ ისმენდნენ, მაგრამ მტკიცებულებები მოსმენის არავის არ ქონდა. ხომ ასეა? მოდი დიალოგში რა გადავიდეთ?
ხო ხო ვინაიდან მოსმენის პროცესი ეს კონტროლი, აი ჩვენ რაც დავდეთ ამ სქემით, წესით მოსმენა ხდება თუ არა, ეს უნდა გაკონტროლდეს. აა უკანონო მოსმენა შეიძლება საერთოდ ამ ტექნიკით და სხვა ტექნიკითაც განხორციელდეს, ხო? ჩვენ უბრალოდ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული ტექნიკით ვცდილობთ, რომ შევზღუდოთ ვინმე უკანონო მოსმენაზე თორე. შეიძლება იმას სხვა ტექნიკა შეიძინოს, რაღაცა პარალელური სისტემა ესე გააკეთოს, რომ აი ხო არის მაგას საუბარი, რომ პარალელური სისტემა შეიძლება გააკეთო. იმასაც ხო ფული ჭირდება, იმასაც ხო რაღაცა უნდა მოაკლოს, რაღაც აღა ხო ვერ გააფრომებ ამას, რომ მე ფარული მიყურადებს პარალელურ სისტემას ვაკეთებო. აი სტუდიები რომელიც ქონათ ნაციონალებს ოფიციალურად კი არ იყო გაწერილი რომ ამაში ჩვენ რაღაცა ხალხის გაუპატიურების სცენები უნდა გადავიღოთ ხო მაგას ხო არც დოკუმენტი არ შეიქმნებოდა მაგ დამადასტურებელი ჩვენ საუბრობთ მარტო იმაზე რომ ლეგალურად ისეთი სქემა შექმნათ სადაც მაქსიმალურად გამოირიცხება ის რომ ვიღაცამ ამით ისე ისარგებლოს რომ მე ეს თქვენ წინამდე იყოს გამოყენებული თორე ტექნიკური საშუალება ყველა შეიძლება კონდეს ამისი შეიძლება პარალელური ტექნიკური საშუალებები გამონახოს იმისთვის რომ ვიღაცას მოусმინოს, საერთოდ გააქციეს ამ სისტემას, პასუხისმგებლობასაც გაერიდოს, მაგრამ თუ ამის მერე ამ მოსმენელი ინფორმაციით ის სარგებლობს უკვე ბოროტად, ესე იგი კომპრომატად იყენებს და ვინმეს ამას ბრალ თქვა აშანტაჟებს, ამაზე უკვე არის სიცხლის სამართლის კოდექსი და ამუშავდება უკვე ის. ჩვენ ევოლუციურად ყველა კუთხით უნდა განავითაროთ კანონმდებლობა. არა, ეს ძალიან კომპლექსური თემაა. აი მე მაგიტო ვერ გავიგე ჩემი ოპონენტების კრიტიკა მარტო აი ამ სფეროზე, იმიტომ რომ ეს არის იმდენად კომპლექსური თემა, რომ მარტო ამ სფეროთი ვერც გარანტიას ვერ შეგიქმნით, ვერამინ რომ კანონმოსმენა საერთოდ არ იქნება და ვერც გამურიცხვაზე საერთოდ საუბარი, აი ამ ტერმინზე გამურიცხოთ კანონი თუ კანონმოსმენები, ეს საერთოდ ისეთი ილუზიის შექმნა საზოგადოების, რომელიც არც კი უნდა ცადო ასეთი ილუზიის შექმნა, იმიტომ რომ ეს არასწორია, იმიტომ რომ მაშინ გამოდის რომ შენ რაღაცა ისეთი უხილავ ძალას გააჩენ, რომელიც არც ერთ სოფლიოში, არც ერთ ქვეყანას არ გააჩნია და ისეთი ტექნიკური საშუალება გაქვს, რომელიც ამას ყველას წაართვის. რეალურად სოფლიოში ყველა ქვეყანაში არის ლეგალიზებული მოსმენები, არის კრიმინალიზებული ის მოსმენები, რომელიც არალეგალურია და ყველა ქვეყანაში ამის წინამდე გებრძვიან, ამის მიუხედავად ნიქსონის ხელისუფლება მაგას შეწირა და ამის მიუხედავად ვიკილიქსი რასაც აქვეყნებდა, ის ყველაფერი უკანონოდ მოპოვებული ინფორმაციები იყო. არაფერი ლეგალური პოლიტიკოსების მოსმენა არ შეიძლება ლეგალური იყოს არც ერთ შემთხვევაში. იმ მიზნით რომ პოლიტიკოსის ფარული მიზნები და განზრახვები გავიგოთ. აქედან გამომდინარე, მე მიმაჩნია რომ ამ ეტაპზე ამ კანონით იყო ლოკალური ამოცანა განსაზღვრული და ვინც გლობალურ ამოცანას განუსაზღვრავდა ის თავისთავად ან ილუზიაში იყო ან თვალთმაქცობდა იმიტომ რომ გლობალურ ამოცანას აი ფართო კომპლექსურ ამოცანას ამ კანონით ვერ გადაწყვეტავთ ეს არის საშუალება კონკრეტული პროცედურის ლეგალიზაციის ის რომ მოსამართლეს მიერ სანქციონირებული მოსმენა მერე ვიღაცამ ისე არ გააფართოვოს რომ კიცებულებები ბათ არ აქციოს უკანონო მოსმენები ეს იყო ამ კანონის ამოცანა ძირითადი და იქ ტექნიკური საშუალებები თუ შსს არის მომსურნე რომ ჩაიდინოს დანაშაული სად იქნება შსს მან ჩაიდინოს დანაშაულს ჩვენ იმისი თქმით რომ ამ აპარატურას წავართვენ შსს და ამითი გადავწყვიტავთ პრობლემას შეიძლება ეს აპარატურა სხვის ხელში ჩააგდო თქვათ ვიღაცა ბიზნესმენის ინტერესი გაჩნდეს რომელსაც უნდა თავის ბიზნეს პარტნიორზე ბიზნეს კონკურენტზე გაიგოს ინფორმაცია. იცით რა, თუნდაც მობილური ოპერატორი, აი პირობითად დავუშვათ ასეთი რაღაცა, მობილური ოპერატორი თუ აკონტროლებს ამ აპარატურას და ასეთ ნებართვას ვაძლევთ მას, ხო? ამ შემთხვევაში გასაღები თუ მას აქვს, ეს ხო ეს გასაღები ხო უკვე ვაჭრობისაგან ხდება. იყიდე მობილური ოპერატორის აქციები, გახდე ამ მობილური ოპერატორის მესაკუთრე და შენ ხდები ამ გასაღების მესაკუთრე. ხო ლოგიკურია. რაიმე მე მგონი ბანალურს ვამბობ ძალიან, სადავო არაფერი არ არის მაგაში. მარეგულირებელი კომპანია არის სტრუქტურა, რომელიც დაიცავს რეალურად აი ამ აპარატურას და ამ სფეროს ისე, რომ იქ ვიღაცა უკანონოდ არ მოინდომებს ამის გაკეთებას. ერთადერთი სტრუქტურა, რომელიც უკანონობისგან უნდა დაგვიცოს, არის შსს. თუ შსს ამას არ გააკეთებს, მე ვისთანაც ამ წავიღო აპარატურა, მე მაინც დავზარალდები ჩემი პირადი ცხოვრება ამ აპარატურას შეიძლება მაინც ვიღაცამ დააზარალოს. იმიტომ რომ თუ შსს ქვეყანაში ძალიან ცუდია, იმას შეიძლება დააშინოს ეს მარეგულირებელი კომპანია. შეუძლია დააშინოს თქვენ წარმოგიდგენიათ ის, რომ აი ნაციონალების დროს რომელიმე სტრუქტურაში გადაგვეტანა ეს აპარატურა და მარტო ამითი მათ წართმეოდათ საშუალება მოსმენებს. ხო, ხო. არა, ყველა ბიზნესმენი არა, ყველა ბიზნესმენი არის, აი საქართველოს რო არის და ჩვენ რო ვიცით რომ კანონებს ვიღებთ აი ამ მოცემულობაში
დაც იმ ქვეყანაში თაც გუშინ აი ფაქტობრივად ხელისუფლებას ქონდა აი არ მომწოს ეს ტერმინი მაგ ამაბრაზეს ნაციონალება რაღაცას და გამოვიყენე რა რომ პორნო სტუდია ქონდათ გახსნელი რა ოფიციალურად ქვეყანაში იყო პორნო სტუდია ხო ხო და ესე იგი მე ესეთი კადრები მაქვს ნანახი არ ვიცი როცა გასაჯაროდა შეიძლება ჟურნალისტებს რაღაც ნაწესაც გაგვთ ეს კადრები ნანახი ხო ეს არის კადრები რომელიც არავინ არ უნდა ნახოს რა ეს არის შენ ცნობიერებაში არ ყავს ეს კადრები და დამოკიდებულებას რაღაცა ღირებულება და სისტემის მიმართ და რატო უნდა აკეთო სახელმწიფო მასა და რაღაცა უბრალოდ ვერ ხვდები რაც მე ნახე ვიდეო კადრებზე რაც მე აი ვიწრო წრეს განახეს დეპუტატების იმიტომ რომ ცნობონდა უბრალოდ რა სახის ვიდეო მასალას აგროვებდა მაშინდელი ხელისუფლება ეხლა რომ ჩვენ ისეთ პოზაში ვდგებით რომ ის იმაზე აბზე უფრო მეტი კათოლიკები გვინდა ვიყოთ და ამას ვაჟღერებთ და გვინდა ეს კანონში ავსახოთ ეს იქნება დავისაგან იმიტომ რომ ჩვენ კანონები უნდა გქონდეს რეალისტური და არა ისეთი რომელიც მოწყვეტილია რეალურ მოცემულობებს ჩვენ რა თავიდანვე თქვით რომ ბალანსი უნდა იყოს დაცული და შსს-ის დემონიზაციის მომხრები არა ვართ ამის გამო დაგვეცხენ თავს ეს არის ბუნებრივი საქართველოს პოლიცია არაზუს არ უყარდათ კომუნისტების დროიდან მოყოლებული მაგრამ რაც გამოიგონეს პოლიცია საქართველოსი რომ გაიგოს რაც გამოიგოს თქვის მაგენ ცუდები არიან და იმის მერე სტერიოტიპი არ იცვლება ძალიან ეცა და ნაციონალური მოძრაობა პოლიციის შეცვლას საზოგადოებრივ ცნობიერებაში იყო სურათები ბავშვებთან ერთად პოლიციელები კლიპები ჰიმნები მაგრამ პოლიციის მიმართ საზოგადოებაში არის სკეპტიკური ვილად რო თქვა დამოკიდებულება იმიტომ რომ იყო 7 ნოემბერი იყო 26 მაისი და ჩვენ ვერ დავინახეთ რომ სამართალდამცავები რომელიც ქუჩაში მოდიან და სკადრებენ ბადრის რა შესაბამისი დასრულებით რომ ეს არის ნორმალური და ამას აკეთებდეს რომ აკეთებდეს სამართალდამცავი ეს არაფერში არ წერია მაგრამ თუ ჩვენ იმასაც არ ვიტყვით რომ ეს არის ერთი უკიდურესობა და არ ვიტყვით რომ ამ უკიდურესობამ არ უნდა გვაფიქრებინოს მეორე უკიდურესობა რომ ესენი ცუდები არიან და ამათ არაფერი არაზუს არ ეშველებათ ჩვენ სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ ინსტიტუციონალურ დონეზე ჩვენ სასამართლო ძალიან არ მოგწონდა ვიყავით ნაწილი ოცნებაში ისეთი ადამიანების რომლებიც ამბობდით რომ მოდი შეცვალოთ იუსტიციის საბჭოს ფორმირების წესი შევიყვანოთ იქ ჩვენი უმრავლესი მომხრეები და მათი მეშვეობით შეუტიოთ მოსამართლეებს და საფუძვლად ლეგალური იქნებოდა კანონში გაწერილი იქნებოდა ის შეტევაც რაც გულისხმობდა დისციპლინარულ დევნას ხო იმ დარგობების გამო და არა იმის გამო რომ ვიღაცა შეواردებოდა ვიღაცა სახში და აწიოგებდა ხო ეს არ გავაკეთეთ ჩვენმა პოზიციამ იმ ადამიანების პოზიციამ რომელსაც გვეგონა რომ ასე ჯობდა წააგო და დღეს მე მამუფრო ეს სწორია იმიტომ რომ ვერ ვითარდები შენ რა სახელმწიფოს ვერ ავითარებ ამ მეთოდებით იკეტები აი ამ ზეწოლებზე მე რა გარანტია მაქვს რომ ამ ზეწოლებს არ გამოიყენებს ის ადამიანი რომელსაც იმ მოსამართლესგან კონკრეტული განაჩენი უნდა და გადაწყვეტილება იმიტომ კი არ გამოიყენებს რომ გააკეთილშობილოს სასამართლო არამედ პირიქით იმიტომ რომ თვითონ მართოს და იმან რომ ეს ბერკეტი სასამართლოს და ამოვარდა სასამართლო ცოტა უკეთესად აქცია ჩვენი ირონიას არა ხო ესა შეგვიძლია ქართულ ოცნებას ეს გოსპენები კარგის კეთდა შემოატრიალოს და კარგი არა უკანონო მისმინეთ 2100 გასაფერ გადაჭერით ჩვენი საჭირო არა აჰა. იცით, ჩემი საუბრის ლოგიკას თუ ვერ ხვდებით, ალბათ ჩემი ბრალია და ალბათ უბრალოდ ბევრ თემას და ბევრ მიმართულებას მივედე და კონცენტრირება ვერ მოახდინე ზუსტად იმაზე, რაზეც უნდა მელაპარაკა და მაშინ მარტივად გეტყვით, რომ ჩვენი ამოცანა არის კანონიერი მოსმენების გაწერა. ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ვინმეს რომ მოусმენენ სასამართლოში მტკიცებულების სახით ეს ისე ვერ გამოიყენონ, რომ ასე ვთქვათ, აი როცა გინდა მაშინ მოგისმინონ და მე სასამართლოში მტკიცებულების სახით გამოიყენო. რომ ეს იყოს მაქსიმალურად გაწერილი და თუ ვინმე მაინც შეეცდება უკანონოდ ვინმეს მოусმინოს, ის ადამიანი უნდა დაესაჯოს. ნუ სხვა რესურსი არც ერთ სახელმწიფოს არ აქვს. ამისთვის ბრძოლის და ამის გამო, რომ იმის გამო, რომ ჩვენ შსს-ს ვაცხადებთ სტრუქტურად, რომელიც მიდრეკილია მოსმენებისაკენ, არც შსს-ს არ უნდა დავაზარალოთ ინსტიტუციონალურად. ამ აპარატურის წამოღებითაც კი არ უნდა დავისახოთ მიზანი, რომ შსს-ს ეს არ ჩაიდინოს, არამედ შსს-ს რეფორმირება უნდა მოხდეს. აი, მაგ ნაწილი პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლის ჩემთვის აბსოლუტურად მისაღები იყო. როცა იყო საუბარი იმაზე, რომ შსს-ს რეფორმა უნდა მოხდეს.